Ეთერშია კომუნიკატორი მეგობრებო, თუ გაქვთ სურვილი ჩვენთან დაკავშირების, ტელეფონის ნომერია 2-4-3-0, ხოლო Facebook-ზე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი დამეგობრება facebook.com/კომუნიკატორი. ჩვენ უამრავი წერილი შემოგდის დღის მანძილზე. ბოდიში უნდა მოგიხადოთ იმისათვის, რომ ეგრევე ვერ პასუხებთ. ჯერ ერთი ეთერში ვარ და მეორეც უამრავი წერილია, ძალიან ბევრი მართლაც. ამიტომ დაგვიმეგობრეთ, დაელოდეთ, დაახლოებით 3-4 დღე გვჭირდება, სამუშაო დღე გვჭირდება იმისათვის, რომ გადავარჩიოთ ხოლმე ზოგჯერ თქვენი წერილები. ახლა ჩვენ დაგვრჩა რამდენიმე საერთაშორისო ინფორმაცია სოციალური ქსელებიდან, რომელიც აღმოაჩინა ნასტასია არაბულმა. ესე პედაგოგიური თემები შეგეხება ძირითადად. კი, მე მასწავლებელი ჟურნალისტვის წერ და პერიოდულად ესეთ ამბებს ვაკვირდები ხოლმე. ამა არიცოდი. კარგი ჟურნალია, შეგიძლია გაეცნო ხოლმე. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ამბავს, ეს არის მართლაც კარგი აქცია. ერთ-ერთმა ამერიკელმა მასწავლებელმა, რომელიც ასწავლის სპეციალურ საჭიროების მქონე ბავშვებისთვის სკოლაში, ელემენტარ სკულში, ჩაატარა ესეთი ექსპერიმენტი. გამომდინარე იქიდან, რომ ამ სკოლაში სწავლობენ ძირითადად ისეთი ბავშვები, რომლებიც სოციალური პრობლემები აქვს და გადაწყვიტა უკეთ გაეცნო ეს ბავშვები და თხოვა დაეწერათ, დაემთავრებინათ წინადადება, მე მინდა ჩემ მასწავლებელმა ჩემ შესახებ იცოდეს. და აღმოჩნდა, რომ ამერიკაში ყველას გონია, რომ ბავშვები შეფერად უფრო უდარდელად ცხოვრობენ, ვიდრე მაგალითად სხვაგან. აღმოჩნდა, რომ სულაც არ არის ესე და მასწავლებლისთვისაც სიურპრიზი აღმოჩნდა ის, რასაც ბავშვები წერენ. ბავშვები წერნენ მაგალითად, რომ ჩემ მასწავლებელმა მინდა იცოდნენ, რომ მე არ მაქვს ფანქარი, რომლითაც დავალებებს შევასრულებდი. მე მენატრება мама, რომელიც 3 წლის ვიყავი, როდესაც დაადეპორტეს ამერიკიდან და მას შემდეგ მექსიკოშია და არ მინახავს უკვე წლებია. მინდა ჩემ მასწავლებელმა იცოდეს ის, რომ არ ყავს მეგობარი, რომელთან ერთადაც ვითამაშებ. მინდა მასწავლებელმა იცოდეს ის, რომ ძალიან მომწონს წიგნების კითხვა, მაგრამ მხოლოდ ერთი წიგნი მაქვს საკითხული, ვინაიდან მეტი წიგნი არც კი მაქვს და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან ბევრ ამას წერენ ეს ბავშვები. მასწავლებელმა შთაბეჭდილმა ბავშვების წერილებით წამოიწყო Twitter-ზე სოციალური ქსელი ესეთი, ვინც არის ის მათ ვეტყვი. სადაც თავი მოუყარა ამ ღია ბარათებს, რომლებიც ბავშვებმა დაწერეს. აღმოჩნდა, რომ ეს კამპანია გახდა ძალიან მალე ვირუსული. ამაზე წერა დაიწყეს წამყვანმა გამოცემებმა, New York Times-მა და ასე შემდეგ. სიუჟეტების კეთება დაიწყეს წამყვანმა ტელევიზიებმა. ყველა დაფიქრდა იმაზე, რომ რა მარტივი ყოფილა ღმერთო ჩემო ბავშვების მოსმენა და აქამდე რატო არავინ არ აკეთებდა. განსაკუთრებით ინტენსიურად ჩაერთვნენ ადგილობრივი მოსახლეობა ამ აქციაში და მე მინდა ჩემ მასწავლებელმა იცოდეს, გადაიზარდა მეორე კამპანიაში, რომელსაც ჰქვია Book Harvest, ანუ წიგნების მოსავალი და ადგილობრივმა მოსახლეობამ დაიწყო ამ ბავშვების დასახმარებლად წიგნების შეგროვება, რომ მათ გარკვეული პრობლემები მოუგვარონ და მიცენ უკეთესი განათლების საშუალება. პრინციპში ამბავი რისთვისაც ყვებით არის კარგი ორი მხრივ, ერთის მხრივ, იმიტომ რომ ეს არის ისეთი დაფიქრება იმაზე, მარტივი კითხვის დასმით რა პასუხები შეიძლება გაიგო შენი გარშემოყოფ ფებისგან, მეორე იმიტომ რომ სამოქალაქო ჩართულობა არის ძალიან მარტივი გამოსაწვევი, როდესაც შენს ხელთ არის ინტერნეტი. ამ მასწავლებელმა ეს არის 28 წლის სრულიად ჩვეულებრივი გოგონა, ამერიკელი, როგორც თვითონ ამბობს, მისნაირი მასწავლებელი, ანუ მას ძალიან ბევრი წერილი მიუვიდა ამ დღეების განმავლობაში და თვითონ ამბობს ინტერვიუებში, რომ ბევრი მეუბნება, რომ აი რა კარგია შენაირი მასწავლებელი, რომ არსებობენ და ისაუბრს, რომ შენაირი მასწავლებელი მხოლოდ ამ სკოლაშიც ძალიან ბევრია. უბრალოდ მე გავაკეთე ეს ონლაინ და ჩემ აქციას მოყვა ესეთი გამოხმაურება. და ამ ბავშვებს პრინციპში ძალიან ბევრი დაეხმარა უკვე. და იმ შემთხვევაში თუ თქვენ რაიმე ესეთი პრობლემა გაქვთ და გინდათ რომ გამოიწვიოთ სამოქალაქო ჩართულობა, შეგიძლიათ ინტერნეტში, არა Twitter-ზე, არც ისე ბევრი ქართველია, თუმცა თუ ინგლისურად დაპოსტავთ შეიძლება რომ გახვიდეთ საერთაშორისო მომხმარებლებსაც, ხო. და ამ შემთხვევაში ამ გოგონამ მხოლოდ 818 Twitter-ი აქვს, თვითი აქვს, ანუ პოსტი აქვს სულ დაწერილი და მთლიანად ამ თემასთან დაკავშირებით საკმაოდ ესეთი მასშტაბური კამპანია ააგორა ბავშვებთან დაკავშირებით, რაც თავისთავად ძალიან კარგია.